ჩვენ თუ არ ვართ ამ ნაწილი ამ კონსტანსური ჩხუბის, მაშინ სხვა საქმიანობა უფრო ეფექტიანი ხდება. იმიტომ რომ ჩვენი პოზიციებიც გასაგები ხდება. მე რო ლაპარაკობ ეროვნულ ბანკზე, იმიტომ კი ლაპარაკობ კოცის გადმოსახედიდან რომ უბრალოდ კოცებს ვებს, იმიტომ რომ ის ხდება რომ მე მართლა ეროვნული ბანკის საკითხი მაღელვებს. ის ხანად მისმენს. და იგივე იქნება ჩვენი საკრებულოს წევრები. ჩვენ არ გთხოვთ რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ კონსტანსურ ჩხუბში. იგივე სპექტაკლები დადგათ, რაც იქ ხდება და უბრალოდ ხელფასით იჯდეთ იქ. ჩვენ გთხოვთ რომ ჩვენ ამორჩევლებს რომ აი შლაგბაუმის დაყენება მოუნდება ეზოში, ან წყალს არ გაუყვანენ, ან რაღაც სხვა პრობლემა ექნება, რაღაც ნებართვა დაჭირდება მერიისგან, აი მას დაეხმაროთ და დამიჯერეთ საკრებულოს წევრი რო დარბის თქვენ პრობლემაზე, ეს პრობლემა უფრო მარტივად გვარდება თუ ზოგადად მოგვარებადია, ვიდრე როცა თქვენ დარბიხართ. ამიტომ გირჩელებს ამ არჩევნების შემდეგ ექნებათ პრივილეგია, ფაქტობრივად ყავდეთ თავისი საკრებულოს წევრი. იქ სადაც აირჩევენ საკრებულოს წევრს, ექნებათ ტელეფონის ნომერი, ამისი თანაშემწეს მაგალითად და როცა პრობლემა გექნებათ, დაურეკავთ და ის ესდებათ დაეხმაროთ. ყველაფერს ვერ გადაგიჭრით. გასაგებია რომ სამყაროს თქვა 2-3 საკრებულოს წევრი ვერ შეცვლის, მაგრამ გარანტირებულად შემიძლია გითხრათ რომ ნებისმიერი თქვენი მიმართვა მერიასთან, მერიაში იქნება თუ საკრებულოში თუ გამგეობაში, ბევრად უფრო ეფექტიანად ასე განიხილება. შეიძლება უარის მიიღოს ახლა ბოლოს თქვენ რომ მოითხოვოთ ხიდის აშენება თბილისში, ალბათ საკრებულოს წევრი ამას ვერ მოაგვარებს, მაგრამ უამრავი პრობლემა, რომელიც ძალიან სწრაფად მოგვარდება, თუ საკრებულოს წევრი დარბის ამ პრობლემის მოსარგვარებლად და არა თქვენ. აი ეს გვინდა შემოგთავაზოთ თქვენ და ამიტომ ვიღაცა შეიძლება კოცებისგან 200 ლარი უნდა და მეტი არაფერი არ აღელვებს. ვიღაცას კოცების ლანძღვა უნდა და მეტი არაფერი არ აღელვებს. მაგრამ ვიღაცას თუ კარგი ცხოვრება უნდა, მაშინ გირჩს რომ აირჩევს ამ არჩევნებზე. მას გაუჩნდება პატარა პრივილეგია. შეიძლება ერთი პრივილეგია ერთი საკრებულოს წევრის სახით, ან ორი პრივილეგია ორი საკრებულოს წევრის სახით. თბილისში შეიძლება 4 ადამიანს კი გავიყვანოთ და აი წამოდიეთ თბილისში ცხოვროთ, თქვენ ეზოში პრობლემა გაქვთ. გინდათ მაგალითად პარკირების პრობლემა აქვს, გინდათ შლაგბაუმი დააყენოთ, იცით რომ დაწოდოთ განცხადება, მე განცხადება უნდა განიხილოს მერია, მე უნდა განიხილოს კიდევ ვიღაცა, მე განიხილოს და ან დაგიყვანყოფილებენ ან არა და უბრალოდ საკრებულოს წევრი ამას გააკეთებს სამჯერ უფრო სწრაფად. 4 საკრებულოს წევრი ამას გააკეთებს ისე სწრაფად, რომ თქვენ კი ვერც კი მიხვდებით, რომ უკვე ეს შლაგბაუმი თქვენთან დაყენებულია. ასე რომ ეს ის ნაწილია, რომელიც თქვენ მართლა შეგიძლიათ სარგებელი მიიღოთ. ეს არის იდეოლოგიური საკითხი. საკრებულო ვერც ეროვნულ ბანკს გაგიუქმებს და ვერც არჩევით მოსამართლეებს დაგინერგავთ. საკრებულო მოქმედებს იმ წესრიგში, რომელიც პარლამენტს აქვს დადგენილი. წესრიგი რო შეცვალოთ, საპარლამენტო არჩევნები გჭირდება. ეხლა წესრიგს ვერ შეცვლით. მაგრამ შეგვიძლია თქვენი ცხოვრება გავამჯობესოთ. ხო და აი არჩევნებზე იმიტომ და მოხვიდეთ, რომ ეს პრივილეგია მიიღოთ. მეტი არავის არ ყავთ ასეთი. არც კოცებს არ ყავთ. კოცებსაც ყავთ, კოც ბიზნესმენს შეიძლება გქონდეს შესაძლებლობა დაურეკოს დეპუტატს ან საკრებულოს წევრს და რაღაც საქმე დაალაგოს, მაგრამ თქვენ არ შეგიძლიათ გახდეთ ეს კოც ბიზნესმენი და ეს პრივილეგია მიიღოთ, იმიტომ რომ იქ ბარიერია აშენებული და ჩვენ მხოლოდ იმას გთხოვთ, რომ ჩვენიანი იყოთ. ნებისმიერ გირჩევთ, რომელიც აი Facebook-ზე უდევს ვიდეო და მოწოდება რომ მე გიჩვენებ ხმას, ან ჩვენ საიტზეა დარეგისტრირებული. ზოგადად ასეთი ადამიანი, რომელიც უბრალოდ ჩვენ საჯარო დაგვიჭერს ხარს, აი იმ ადამიანს მიზანმიმართულად მოემსახურება ჩვენი საკრებულოს წევრი. და მეტი არავის არ ექნება ქვეყანაში ეს პრივილეგია. და მე მგონი ეს თქვენ ცხოვრებას რადიკალურად არ შეიძლება არ შეცვალოს, მაგრამ თქვენი ცხოვრება ნამდვილად გაუმჯობესდება ამ მომენტიდან დაწყებული. და ამიტომაც ჩვენ ყველა სხვა პარტიისგან განსხვავებით გთავაზობთ, რომ თქვენი ცხოვრება უკეთესი იყოს 5 ოქტომბერს, ვიდრე ეს იყოს 3 ოქტომბერს. თუ თქვენ სწორ არჩევანს გააკეთებთ